ho mitte Shenmue kävin. Me. Oh, vai. Ერთი გოგო არა? მამის არა, რომელსაც კომპანიის ბოსი. ბოსი შვილია რა. ერთი გოგო მომეწონა Facebook-ზე. ვიფიქრე რომ გამეცნო და მე ნახა ღიშუქზე. დას ლაიქზე ნაკლები არ ქონდა მის ფოტოებს. ქერა მაღალი ლამაზი დანადი არ გავს სხვა გოგოებს. ბიჭები უწერენ კომენტარებს, კომპლიმენტებს, ლამაზი რიტყვებს. ამ საღამოს მისთვის ბევრი დალევს, რადგან ეს გოგო ნერვებს ანგრევს. მაინც დავსინა ამ ბოსის შვილმა, მაინც დავსინა. მაინც დავსინა ამ ბოსის შვილმა, მაინც დავსინა. მაინც დავსინა ამ ბოსის შვილმა, მაინც დავსინა. მაინც დავსინა ამ ბოსის შვილმა, მაინც. მე არ დამსინავ ცნობილი ბიჭი ვარ, ასე თუ ისე მიცნო მე ხალხში. უბრალოდ ვკითხავ გოგონი როგორ ხარ, იქნებ წავს ვიყავით ბარში. თანაც ვიყავი უაზროდ სახლში, ხომარი წავაგენ არჩი. ვაკეში ვიყავი და ეხლა ვუბუძებ ხდანში. ბიჭები უწერენ კომენტარებს, კომპლიმენტებს, ლამაზ სიტყვებს. ამ საღამოს მისთვის ბევრი დალევს, რადგან ეს გოგო ნერვებს ანგრევს. მაინც დავსინა ამ ბოსის შვილმა, მაინც დავსინა. მაინც დავსინა ამ ბოსის შვილმა, მაინც დავსინა. მაინც დავსინა ამ ბოსის შვილმა, მაინც დავსინა. მაინც დავსინა ამ ბოსის შვილმა, მაინც. მაინც გავრისკე მივწერე, სადმე შეხვდეთ რუის მერე. არ მოუწერია გავიდა საათი, გავიდა კვირა და გავიდა შაბათი. მერე მიმულოცეთ ხეობა, უსურვეს იკეთე მხნეობა. მეც აღარა მაქვს გამწლეობა, სიტუაცია სრული. მივწერე სმაილები, კოცნები, ვარდები. აგინოს დედა თუ აგინოს კარგები. მესიჯებს დავუმატეს ლამაზი ვიდეო და კულმაც მითხრა მიდი ერთხელაც მიწერე კიდეო. მაინც დავსინა ამ ბოსის შვილმა, მაინც დავსინა. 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 მაინც